მოგესალმებით ჩემი არხის სტუმრებო და ჩემი არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. მიმდინარეობს ტაროს კარტის საჯარო გაშლა. დღეს მინდა გავშალო ტარო ასეთ თემაზე. რას ფიქრობს, რას აპირებს? Ეს ორი შეკითხვა ძალიან ბევრ ქალბატონს აინტერესებს. რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება? Რას აპირებს? Რას ფიქრობს და რას აპირებს? Მოდით აბა ვნახოთ. Რაც თქვენ უნდა იცოდეთ, მაგრამ არ იცით მის შესახებ. Და ვნახოთ რა ინფორმაციას ფლობს ტარო. Taros karti gaishleba am temaze skemis mihedvit da mi am skemaze ganvalage ese 4 kitqi sa 4 metki ugatsrava 10 shekitva 10 shekitva ikneba ganxiluli ese igi pirveli shekitva uprosorat pirveli sasaubro tema pirveli informatsia gvainteresebs ra informatsias flops taro anu es ikneba ert-ert varianti pirveli varianti ასე ვთქვათ. Შემდეგი ვიდეო ჩაიწერება მეორე ვარიანტზე. Და კიდევ მესამე ვიდეო ჩაიწერება მესამე ვარიანტზე. Ანუ მინდა დავუთმო თითო-თითო ვარიანტს, თითო ვიდეო. Და რომელ ვარიანტსაც, აი ეს როიტყვან ლატარის პრინციპით, რომელ ვარიანტსაც გადააწყდებით, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. Თუ არ რეზონირდება არსებული ინფორმაცია ვიდეოში, როიტყვე მოცემული ინფორმაცია თქვენს არსებულ სიტუაციასთან, მაშინ ის ინფორმაცია თქვენი არ არის. Კარგით, ესე იგი, ჩვენ ახლა ტაროს ვშლი საჯაროდ და ვისაუბრებთ ჩაფიქრებულ პიროვნებაზე და გვინდა გავიგოთ, აბა ვნახოთ, რა ინფორმაციას ფლობს ტარო, რა უნდა იცოდეთ თქვენ და არ იცით ამ ეტაპზე. Რას ფიქრობს ის პიროვნება, ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა? Რას ფიქრობს, რას აპირებს? პირველი. თქვენი ახლანდელი ურთიერთობა. მეორე. Თქვენ ამ ურთიერთობაში. Მესამე. Ეს გადავდოთ გვერდზე. Თქვენ ამ ესე იგი მესამე ის ამ ურთიერთობაში. Ანუ პირველი თქვენი ახლანდელი ურთიერთობა, თქვენ ამ ურთიერთობაში, ის ამ ურთიერთობაში, ხო? მეოთხე. Თქვენი ფიქრები მის მიმართ. მეხუთე, მისი ფიქრები თქვენს მიმართ. კი ბატონო, შემდეგ მეექვსე. მისი ზეგავლენა თქვენზე. მისი ზეგავლენა თქვენზე და მეშვიდე, რამდენად ხართ მოქცეული მისი ზეგავლენის ქვეშ, ანუ მორჩილება რა დონეზეა თქვენი მის მიმართ. Მერვე, რამდენად აქვს ამ ურთიერთობას კეთილი ბოლო. მეცხრე, თქვენი ადგილი ამ ურთიერთობაში. Და ტაროს რჩევა. Მეათე. ჩვენი სქემა ასეთნაირად გამოიყურება, ნახეთ. აი. ესე იგი, პირველი. თქვენი ახლანდელი ურთიერთობა. Თქვენი ახლანდელი ურთიერთობა, აბა ვნახოთ. თქვენი ახლანდელი ურთიერთობა არის ასეთი. ორივე ზეიმობთ. ორივეს გაქვთ ამაღლებული შეგრძნება. ორივე ხართ თითქოს გამარჯვებული. გიხარიათ ეს ურთიერთობა. კი ბატონო, კარგით. კეთილი. შემდეგ მეორე. თქვენ ამ ურთიერთობაში. თქვენ ამ ურთიერთობაში თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ეს არის თქვენი ბედი. Კარგით.
მესამე. ის ამ ურთიერთობაში რას ფიქრობს აბა და იმისი ადგილი ამ ურთიერთობაში? ის არის დაფიქრებული. დაფიქრებული და ფიქრობს. Ანუ ჯერ ვერ გადაუწყვეტია. Ჯერ ვერ გადაუწყვეტია მიიღოს თუ არა ეს შეთავაზება. Რაც ბეთთან დაკავშირებით, აი თქვენთან რაც აკავშირებს, ამას ფიქრობს, მიიღოს თუ არა ეს გამოწვევა. კეთილი. მეოთხე. თქვენი ფიქრები მის მიმართ. თქვენი ფიქრები მის მიმართ. თქვენი ფიქრები მის მიმართ. თქვენ ცდილობთ, ყველანაირად ცდილობთ, ყველა ღონეს ხმარობთ და როიტყვიან აი ემოციურად, ფიზიკურად, ყოველთელი მონდომებით ცდილობთ ამ ურთიერთობის ბოლომდე მიყვანას, ისე როგორც თქვენ გნებავთ. ყველაფერს აკეთებთ ამისათვის. ეს მეოთხე გავხსენით. შემდეგ მეხუთე. მეხუთე. ნახოთ აბა რას გვთავაზობს მეხუთე. მეხუთე. მისი ფიქრები თქვენს მიმართ. მისი ფიქრები თქვენს მიმართ. თქვენ ამ ეტაპზე მისთვის ხართ მხოლოდ როგორც ფიზიკურად, ფიზიკური სიამოვნების დონეზე. ესეთ ფიზიკური სიამოვნების დონეზე და ის ამითი კმაყოფილია. თქვენ მას აი ამ ხრივ აბედნიერებთ. ფიზიკურ დონეზე მხოლოდ. მეექვსე. მეექვსე. მისი ზეგავლენა თქვენზე. მისი ზეგავლენა თქვენზე არის ძალიან დიდი, ძალიან დიდი. ის ერთგვარად თქვენს манипуліრებას ცდილობს და თქვენ როიტყვიან, აი, სულ ცდელობაში ხართ, რომ მას ასიამოვნოთ. ესმით, სთავაზობთ სულს და გულს. აი, ასეთ ზეგავლენას ახდენს ის თქვენზე. აი ფსიქოლოგიურ ზეგავლენას, ფსიქოლოგიური ზეგავლენის ქვეშ ყევხართ. მას არ ვიცი მე როგორი ემოციები აქვს და როგორ გამოხატავს ის თავის ემოციებს, მაგრამ ის იმდენად გგუნავთ თქვენ, აი თავისი თავის მოსაწყლებით, თავისი რაღაცა საფიქრალით, რომ აი თქვენ მზად ხართ, რომ გაიღოთ მსხვერპლი, რომ ასიამოვნოთ, გესმით, რომ გაამხიარულოთ, გააბედნიეროთ. შემდეგ ვნახოთ აბა მეშვიდე. რამდენად ხართ მოქცეული მისი ზეგავლენის ქვეშ? ანუ მორჩილება. მორჩილე, რამდენად მორჩილების ქვეშ ხართ თქვენ ამ პიროვნებასთან? მორჩილება. რამდენად ხართ მოქცეული მისი ზეგავლენის ქვეშ? როგორი სიტუაცია იცით? თქვენ გართობთ ეს სიტუაცია, გართობთ და როიტყვიან სხვა არჩევანი არ გაქვთ. ერთობით ამ სიტუაციით, მაგრამ ვერ ვიტყვი, რომ ეს არ იყოს მღელვარე და გაბედნიერებთ კიდევაც. აი თავისი მინუს პლუსებით, თავისი ნაღვლიანი მომენტებით თქვენ გაბედნიერებთ ეს ურთიერთობა და მორჩილებაც აი აქედან გაქვთ, ესე იგი, აი რაღაცა სიბრალული, რაღაც თანადგომა, თქვენი ურთიერთობა მის მიმართ უფრო ერთგულია. გესმით, აი უფრო ერთგული სულიერების დონეზე ვამბობ, სულიერების დონეზე. თქვენ უფრო სულიერად დგახართ მის მიმართ, ვიდრე ის დგას თქვენს მიმართ. ის დგას თქვენს მიმართ, როგორიცით, აი თქვენ მას აბედნიერებთ როგორც ფიზიკურ დონეზე, ის ამითი კმაყოფილია და იცით რა, უჩდება კიდევაც აი შეკითხვა, მიიღოს თუ არა ეს შემოთავაზება სერიოზულად. გესმით, აი მაგასაც კი უფიქრდება, იმდენად უკან დახევის ადგილს იტოვებს. შემდეგ მე-9. თქვენი ადგილი ამ ურთიერთობაში. აბა ვნახოთ თქვენი ადგილი ამ ურთიერთობაში. თქვენ ჩემო კარგო, თქვენ გაქვთ როგორი ადგილი, იცით, დაკავებული ამ ურთიერთობაში? თითქოს დაზარალებული, თითქოს დაჩაგრული, იმიტომ რომ თქვენს კისერზე იღებთ და თქვენს ბეჭებზე იღებთ აი ამ ურთიერთობის სიმძიმეს. რამდენადაც თქვენ რომ არ მოინდომოთ ამ ურთიერთობის გაგრძელება, ხომ?
ეს ურთიერთობა ხუხულასავით დაინგრევა და ერთგვარად ეს ემოციურად რო იყვენ თქვენთვის ემოციური ტვირთია, ტვირთი ემოციურად. Am cartis mihedvit, da, vi sublace milio, tu carom, es urtiertoba, tkventvis, mai za mai bednieri, araris. Mi vom ob strucopilat bednieri, strucopilat. Aus isetim harebi, romelic uprom, capi crept, depresia și gagdept, rogoric neba, raic neba, rauda muimok medot, kesmit, tkven gagdidi grznoba, ambirone besmimat. Tabav nahot volost, aro razgirchevt, tkven. Ერთი წამით აქ ორი კარტი დამრჩა მოსაღები. А, ხო, აი, მერვე. Ესე იგი, რამდენად აქვს ამ ურთიერთობას კეთილი ბოლო? Რამდენად აქვს ამ ურთიერთობას კეთილი ბოლო? Ეხლა ნახეთ რა ხდება. აქ ცალმხრივად ჩანს კმაყოფილი ადამიანი ფიზიკურ დონეზე. Ფიზიკურ დონეზე კმაყოფილია უმაღლეს დონეზე. Მაგრამ აი თქვენი კმაყოფილება ეხლა ნახოთ, აბა ტარო რას გირჩევთ? Taro ras girchevt, taro ras girchevt, ce mă cargo. Girchevt, romt, kven gahvidet, roituen, ai am urtir tobidan, da, muachtinut kada paseba, kveni, ai am roituen, kveni tarsulit hovrebist, kveni megobrebist, kveni ahloblebist, kveni natsnobebist, ragaz ahloc ris, gesmis. Romlebiț, roituen, girchevdnen, tkven rom, am urtiertobaši qopiliqavit. Girchevt rom, ai gadaakhalisot tkveni tsre, akhloblebis, megobrebis, dakhalebis, tu zmakatsebis, da daiqot khelakhla, roituen, tskhovreba. Khelakhla tskhovreba, ai am miqebuli, ai aseti, ai am gamotsdilebidan. Gamostilebidan. Mengoni daskuna gaaketot uke, rogorc mtavrdeba es urtiertoba. Es urtiertoba mtavrdeba chemo kargo. Tsalmkhrivat da akmaqopili chans kholot erti, erti adamiani fizikur doneze es arts gamqvirvebi aseti dasasruli da tkven girchevt taro ro daiqot qvelaperi droulat tu daiqebt tkentvis kidev uketesia samqaros tanadgoma gaqt chemo kargo. Da, iți trag de informația sa, gebulov, tragați informația, romeliți unda mirot, satkvenot, satkvenot, este arikneba, sa survelit kventi, sa seamănă informația arikneba, tumca, da, gehmarebat kven, ahali tschovrebis, dacrebaši, ahali gamutstilebis, mirebaši, ruitoen, arasasurveli, gagvetil zgadi hart. Ara sa surveli gagvetili, magram ყოველ შემთხვევაში სასარგებლო gagvetili იქნება ეს თქვენთვის, თქვენი თქვენს ცხოვრებაში ჩემოკარგებო. Მინდა გადაგახედოთ ეხლა აი ამ გაშლილ კარტს, როგორ გამოიყურება. Მე მგონი ხედავთ თქვენც რომ აქ ბედნიერი კარტი მაინცდამაინც არ ჩანს. Ეს არის უფრო ფიზიკურ დონეზე კმაყოფილება, გართობა და მხოლოდ დარდი და დეპრესია. Რაც შეეხება თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას, არც არის გასაკვირი, ზეიმი გაქვთ თქვენ ერთად, ზეიმობთ, რო იტყვიან გამარჯვებულები ხართ, რო იტყვიან აი გიხარიათ ცხოვრება, გასაგებია. Მაგრამ შემდეგ რაც ხდება, ჩვენ ესე იგი ჩვენ გვაინტერესებს თქვენი ეხლანდელი ურთიერთობა და შემდეგ როგორ განვითარდება, ხო? აი ამ განვითარებას ვხედავ აი ასეთ ნაირად. Ხო, აი ეს იყო ერთი ვარიანტი. Ეს იყო ერთი ვარიანტი, რო იტყვენ აი თქვენს ურთიერთობაზე. Პირველი ვარიანტი, რას ფიქრობს და რას აპირებს. Გესმით? Ფიქრობს იმას, რომ თქვენთან კარგად და კმაყოფილად გრძნობს თავს და ბედნიერად გრძნობს თავს. Da, თქვენი აგრეთვე დეპრესიული მდგომარეობა ჩანს, იმიტომ რომ თქვენ ისეთ რა არის, თქვენ ორ შორის სუსტი ხართ თქვენ ენერგეტიკულად, ენერგეტიკულად ხართ სუსტი. Ხოლო მას უფრო მეტი, რო იტყვენ, მეტი დაცვა აქვს. Ის უფრო ძლიერია, რო იტყვენ ცხოვრებაში თავის გატანის. Ესმით?
და თქვენ დარდობთ, თქვენ ხართ სტრესში, რომ არ შეგიძლიათ უფრო მეტის მიღწევა, რომ არ შეგიძლიათ უფრო მეტად მეტი უკეთესი ურთიერთობა ამ ადამიანთან, უფრო მეც რომ მიაღწიოთ, მეც ვერ აღწევთ, ამაზე მეც ვერ აღწევთ, იმიტომ რომ შესაბამისად ამ ადამიანს არ გააჩნია თქვენს მიმართ ის გრძნობა, რაც საჭიროა ჰარმონიისთვის, რაც ქალსა და შეყვარებულ ქალსა და მამაკაც შორის უნდა იყოს. Ანუ რა მაქვს ხედულობაში? Თქვენი მხრიდან ეს არის სულიერება, მაგრამ მისი მხრიდან არის ფიზიკური სურვილები, ფიზიკური დაკმაყოფილება. Აი ეს არის უბრალოდ განსხვავება თქვენს გრძნობებს შორის. Თქვენ გულწრფელად გიყვართ, მას კი ფიზიკურად უყვარხართ. Ანუ ფიზიკურ დაკმაყოფილებაზე ფიქრობს. Ხო, აი ესეთი იყო ეს ვარიანტი, ჩემოკარგებო, ეს არის პირველი ვარიანტი და ვფიქრობ, რომ შემდეგი ვიდეოც, შემდეგი საჯარო გაშლა, ასე ვთქვათ, ჩავწერო ისევ ამ თემაზე. Ასე რომ, ჩემოკარგებო, დღევანდელი აი ეს გაშლა დასასრულს მიუახლოვ და დააკომენტარეთ ვიდეო, მომწერეთ თქვენი შეკითხვები. Თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. Da, აქვე შეგახსენებთ, რომ ესე იგი ჩემთან არის ესე იგი პერსონალური შესაძლებელია და გეძლევა საშუალება პერსონალურად ტაროს გაშლის ვაიბერის ან ვოტსაპის აპლიკაციებით. Შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ ნომერს 599 577343. Პერსონალური გაშლის დროს, ტაროს კარტის პერსონალურად გაშლის დროს, თქვენ გეძლევათ უფრო მეტი საშუალება, მეტი შეკითხვების დასმის საშუალება. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო კი პასუხობს. Მე მხოლოდ ვიქნები შუამავალი ტაროსა და თქვენს შორის. Ასე რომ, ჩემოკარგებო, გემშვიდობებით გისურვებთ წარმატებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას და მშვიდობას, როგორც პირად ურთიერთობებში, ასევე კარიერულ და ფინანსურ საქმიანობაში. მომავალ შეხვედრამდე ღვთის მფარველობა გქონოდეთ.